ჩვენ გახსოვს აპრილი 2024 წლის აპრილი-მაის აქციები, როდესაც სტუდენტები მართლა ამ პროტესტის თავში შეიდგნენ და ასე ვთქვათ, მათი მუხტი ყველაზე მაღალი იყო და ყველაზე ბევრი თქმელი, მაგრამ მათი დამოკიდებულება იყო და მათი ასე ვთქვათ, განსაზღვრის არ ესწრებოდა 26 ოქტომბერს, რომ ისინი ელოდებოდნენ არჩევნებს, სადაც უკვე ლეგიტიმურად სამართლიანად და მშვიდობიანად დაასრულებდნენ რუსულ რეჟიმს, მაგრამ ისე მოხდა, რუსული რეჟიმი თავის გამს არ თმობს, ძალიან თბილად და კომფორტულად არის მოკალათებული და ეს არჩევნები არ თუ გააყენეს, ამით გადაიწერეს და უკვე ასე ვთქვათ, რო ვიხმარ ჟარგონი, გაინახდეს მომავალი თავიანთ სკამებში. და ზუსტად ეს იყო ის გარდამტეხი მომენტი, როდესაც სტუდენტების რაღაც ნაწილი, მათ შორის ერთი პერიოდი მეც კი ნიხილებში ვიყავი ჩავარდნილი, ვინაიდან აღარ ვიცოდი ამის იქით რა შეიძლებოდა, მაგრამ ის მომენტი ყველას აქვს და დღეს თუ არა ხვალ მაინც მიხვდება ის სტუდენტების დიდი ნაწილი იმას, რომ ბრძოლა გარდაუვალი არის და სიტყვაზე დღეს თუ არ მეხება ეს რუსული რეჟიმი, ხვალანზე გაუცლებად მოვა ჩემამდე, ვინაიდან რუსული რეჟიმი ზოგადად ეს დიქტატურა და ავტორიტარიზმი არა მარტო განსხვავებულს, არამედ ყველანაირ ასე ვთქვათ, პერსპექტივულ მომავალს და წინსვლას კლავს, რაც უკვე გამოცდილი გვაქვს საბჭოთა კავშირიდან მოყოლებული და ზუსტად ის რაც ხდებოდა საბჭოთა კავშირში და ზუსტად ის რაც ხდებოდა 1998 წელს, 47 წლის პერიოდში ზუსტად იგივე ხდება და ზუსტად ის იგივე რეალობას უდგავარ თვალწინ. ამიტომ მე მაქვს ყოველთვის იმის იმედი და ღიად მწავს იმის, რომ დღეს და გუშინ შეიძლება ის მრავალათასიანი სტუდენტური აქცია არ არის ურთავაზე, მაგრამ როდესაც საჭირო იქნება, ისინი მაინც ხმას ამოიღებენ, როდესაც მოხდებია, რომ ეს ყველაფერი არა მარტო ჩემზე ან თქვენზე ან ნებისმიერზე, არამედ ეს საერთო არის და ზოგადად ქვეყნის მომავალს ყავს ეს ყველაფერი. ამიტომ სტუდენტები შეიძლება დღესდღეობით ცოტათი უფრო ნაკლებად არიან აქტიურები, მაგრამ ისინი თავიანთ დროს, როდესაც დაინახავენ ამ ყველაფერს, აუცილებლად ამოიღებენ ხმას და ზუსტად ის განმეორდება, რაც 1998 წლის 12 აპრილს მოხდა, რომ ეს მრავალათასიანი სტუდენტური მარში მივიდა პარლამენტთან და ამ ყველაფრით მათ შეინარჩუნეს თავისი ეროვნება, თავისი ეროვნული ენა და ასე ვთქვათ, თავისი მომავალი.